მოგესალმებით, თქვენ უსმენთ ჩოხატაურის სათემო რადიოს თამთა ცინცაძესთან ერთად. დღეს მინდა გიამბოთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან სივრცეზე, რომელიც ადამიანებს ძალას, მხარდაჭერას და ახალ იმედს აძლევს. ეს არის ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრი მეთამაშე. ჩვენ გადაცემაში მოვისმენთ იმ ადამიანების აზრსა და გამოცდილებას, რომელიც ყოველდღიურად ზრუნავენ ბენეფიციარებზე. საუბარია ცენტრის მენეჯერსა და ფსიქოლოგზე. მათგან გავიგებთ, როგორია მეთამაშეს მისია, რა გამოწვევები აქვთ და რა შედეგებს აღწევენ სამუშაო პროცესში. მოგესალმებით სოფო, დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში მობრძანებისათვის. ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრი მეთამაშეს უკან დგას ადამიანები, რომელსაც ჯერ კიდევ არ იცნობ საზოგადოების ნაწილი და არ იციან, რას ემსახურება ეს ცენტრი. პირველ რიგში მინდა რომ წარმოგვიდგინოთ თქვენი თავი და შემდეგ უშუალოდ ცენტრის შესახებ დავიწყოთ საუბარი. როგორ და როდის შეიქმნა ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრი მეთამაშე? მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მე გახლავართ სოფიო ლობჯარია, სარეაბილიტაციო ცენტრი მეთამაშეს თანადამფუძნებელი და მენეჯერი. მე მინდა რომ ესე ერთი ორი სიტყვით გითხრათ როგორ მოვხვდი ჩოხატაურში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ჩემთვის, იმედია ხალხისთვისაც საინტერესო იქნება. მე მყავს შვილი შეშემო პირი, აუტისტი. თბილისში ვცხოვრობდით ჩვეულებრივად ბინაში, როგორც ყველა დანარჩენი და ანუ მივხვდი რომ ძალიან უჭირს ჩემ შვილს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სჭირდება სივრცე, გარემო, ბუნებასთან შეხება, ცხოველებთან შეხება და ასე შემდეგ. მამ ეს იყო ის მიზეზი, რისთვისაც გადმოვიბარგე ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში. მე მჯერა ისეთი რაღაცეების, რომ ღმერთი რაღაცა გზას გაჩვენებს ყოველთვის რაღაცისკენ. და ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი იმის გზა, რომ შემექმნა ეს ყველაფერი და აქაურ ბავშვებსაც და ყველა ზოგადად შეშემო პირ ბავშვებს, როგორც ჩემ შვილს უკეთებ, ასევე გამეკეთებინა სხვა ბავშვებისთვის. შემექმნა ეს ადგილი, სადაც იქნებოდა ის ადგილი, სადაც აი ჩემ შვილს როგორც მივიღებ და როგორც მინდა რომ ჩემი შვილი თერაპიებს გადიოდეს, რაღაცებს, რაც სჭირდება რეალურად ამ შეშემო პირს, ამ ყველაფერს იღებდეს მთელი სიყვარულით და მხარდაჭერით. ზოგადად მისია იყო ის, რომ ანუ ადამიანებს ქონოდათ შესაძლებლობა და ანუ ეს რაღაცა გაჭირვება იმისი, რომ უნდა წავიდე სხვაგან და უნდა ვატარო სხვა რაიონში და ცხოვრობ სოფელში და მიჭირს და ვერ. ყველას არ აქვს შესაძლებლობა მიხვდით, ანუ კი, თავის რაიონში ქონოდა ხელმისაწვდომი ეს სერვისები. რა თქმა უნდა, თავის რაიონში ქონოდა ხელმისაწვდომი ყველა სერვისი, რაც კი შეიძლება. ძალიან ლამაზი სივრცეა. ნელ-ნელა მადლობა, მადლობა, ძალიან ბევრი ვიშრომეთ მე და თამუნამ იმისთვის, რომ ეს სივრცე შეგვექმნა. და ყოფილიყო ლამაზი, გვინდა ძალიან, რომ იყოს ლამაზიც, მისაღებიც ბავშვებისთვის სახალისო ის გარემო, სადაც უხარიათ მოსვლა და ანუ თან უნარებსაც იუმჯობესებენ. კი ბატონო. ვის ემსახურება ცენტრი? მოდი ამაზე რო ვისაუბროთ, რა საკის ან რა საჭიროებების მქონე ადამიანებს? 3 წლიდან 18 წლამდე. ზოგადად არ არსებობს არაფერი 18 წლის შემდგომ რომ ემსახურებოდეს სამწუხაროდ. სამწუხაროდ კი. გვინდა ჩვენ ქვეყანაში ეგრეა. ძალიან ბევრს და იქნებ ისე მოხდეს, რომ ეს ყველაფერი შევქმნათ, მაგრამ ჯერჯერობით არის ეს მოცემულობა, რომ 18 წლამდე არის ზოგადად ყველა პროგრამები, რაც კი არსებობს. გვაქვს აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამა, აუტიზმის პროგრამაც. გვაქვს ასევე ეხლა უნდა ჩავრთოთ ადრეულის პროგრამა. ადრეულის პროგრამა სხვა ასაკზეა მორგებული, 3 წლიდან 7 წლამდეა. სენსორული ფიზიოთერაპია, ანუ აბილიტაცია რეაბილიტაციის პროგრამაში შედის ფიზიოთერაპია და ასე შემდეგ. სენსორული არც ერთ პროგრამაში არ შედის, არ ავფინანსებთ არც ერთ პროგრამას სენსორულ თერაპიას. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საჭიროა შეშემო პირი ბავშვისთვის. როგორია ცენტრის ყოველდღიური საქმიანობა და პროგრამები? ყველას აქვს თავის მოვალეობა. აქ არ არის ვარ დამფუძნებელი, შენ ხარ ანუ რაღაცა მუშაობ აქ, ესეთი რაღაცები ჩვენ შორის არ არსებობს, აქ ვართ ერთი ოჯახი. ყველა ვზრუნავთ იმაზე, რომ ბავშვის განვითარებაზე და ბავშვის მხარდაჭერაზე და. რაღაცა სიყვარულით მივიღოთ ეს ყველაფერი. და გამოგვივიდა, იმიტომ რომ თავიდანვე ეს რაღაცა აი ესეთი შევქმენით ესეთი გარემო. ყველამ ერთად შევქმენით. ეს არ გაგვიკეთებია მარტო მე და თამუნას, მიხვდით? ანუ ყველა მიიღო მონაწილეობა ამ ყველაფერში, რაზეც არის სულ ყველგან, სადაც კი მოვხვდები, ყველგან ვუხდი მადლობას ჩვენ თანამშრომლებს, იმიტომ რომ არიან საოცრად გულისხმიერი და ძალიან კარგი პროფესიონალი გოგოები და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ბავშვები განავითარონ. მოკლედ ყველაფერი დაიწყეთ ნულიდან, შიშველი ხელებით. რამდენად აქტიური იყო საზოგადოების ან სახელმწიფოს მხარდაჭერა ამ საქმიანობის წამოწყებაში და შემდეგ განვითარების პროცესში? ვინ დაგეხმარათ იმისთვის, რომ შეგექმნათ ესეთი კარგი სივრცე, რომელიც ემსახურება ჩვენს რაიონს და ბავშვებს აძლევს მომავლის იმედს? თამუნა დაგვაკავშირა ირინა ბაქრაძემ. ეს დაკავშირება მოხდა იმ მიზნით, რომ მე ვერ პოულობდი, სად მიმეყვანა ბავშვი, ანუ სად მეტარებინა აბილიტაცია, რეაბილიტაციის პროგრამით, ანუ კიდე სხვა პროგრამით. და შესაბამისად დამაკავშირა თამუნასთან. როდესაც მითხრა, რომ არის ძალიან კარგი გოგო თბილისიდან ჩამოსული, ცენტრი აქვს გახსნილი და ანუ ისა. მოკლედ ვატარე ჩემი შვილი თამუნასთან და მაქედან დაიწყო ყველაფერი. ანუ თამუნას ცენტრი სად ქონდა? ურეკში, ურეკში ქონდა ცენტრი, სადაც ანუ აუტიზმის პროგრამით და ასე შემდეგ. ანუ ჩოხატაურიდან იმისთვის რომ აქ არ იყო არაფერი და გყავდათ ურეკში ბავშვი. კი, ზუსტად. და მყავდა ურეკში ხო და ანუ შესაბამისად იყო ძალიან რთული და ამაზე დავიწყეთ ლაპარაკი. შემოგვთავაზა მერე ირინა ბაქრაძემ, რომ ხომ არ გინდათო, რომ გააკეთოთ. ანუ მათ მიიღეს მთლიანად მონაწილეობა იმაში, რომ ჩვენ გაგვეკეთებინა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ, რომ გულიანი ადამიანები ვართ და ანუ გვეხერხება და ვიზავთ ამ ყველაფერს იმისთვის, რომ ბავშვები კარგად იყვნენ, იმიტომ რომ პირველ რიგში მშობელი ვარ, პირველ რიგში თამუნა არის ძმა ყავს შემოპირი და შესაბამისად, ანუ გული შეგვტკივა ამ ყველაფერს. ანუ გამოცდილი გაქვთ ეს არ არის რას ნიშნავს და მაქედან გამომდინარე უფრო სენსორიულად იღებთ სხვების დამოებასაც. ზუსტად. გასაჭირს. ხო და შესაბამისად დავიწყეთ ესე ირინას და ნათიას მეშვეობით ქალების ორგანიზაციის დახმარებით და მხარდაჭერით. ეგენი იყვნენ პირველი ჩვენი დახმარება, რაც კი მივიღეთ ამ ჩოხატაურში და მოგვცეს რაღაც სივრცე, ანუ აი ყველაფერში შეგვიწყეს ხელი. შესაბამისად, მერე უკვე ჩაერთო მერიაც, სადაც აუტიზმის პროგრამით უნდა დაეფინანსებინა ბავშვი. შემდგომ უკვე სივრცე გადმოგვცეს, გავფართოვდით იმისთვის, რომ მივხვდით, რომ სენსორული თერაპია არ არის ფიზიოთერაპია გვქონდა, ასე შემდეგ გვინდოდა რაღაცების დამატება კიდე ზემოდან, რაც საჭირო იყო ბავშვებისთვის და გურიის მასშტაბით საერთოდ არ არის სენსორული თერაპია არსად. ჩვენ ვართ პირველები, ვინც ეს შევქმენით და ანუ ერთ თვეში უკვე დავიწყებთ მუშაობას შესაბამისად. და იმის თქმა მინდა, რომ მერიამ ფართი გადმოგვცა, გაგვირემონტა ეს ფართი ყველაფერი და შემდგომ უკვე ინვენტარის ამბავზე მივედით, ამბავამდე მივედით და ჩაერთო უკვე ამერიკული ფონდი. ესენი არიან უკანასკნელ დღეთა და წმინდათა იესო ქრისტეს ეკლესიის ფონდი, რომელიც მხარს უჭერს მსოფლიოს მასშტაბით საერთოდ ყველას და ამჟამინდელი წარმომადგენლები მათი იყვნენ შირლი და ალისონ ტომლინსონები, რომლებიც ესე კარდაკარ დადიოდნენ და ესე ყველას ეხმარებოდნენ. ჩვენ არ ვართ ერთადერთი ცენტრი, ვისაც დაეხმარნენ ისინი, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა გააკეთეს. რას ეტყოდით ადამიანებს, ვისაც ჯერ კიდევ გაუჭირდა მსგავსი დაწესებულების მნიშვნელობის დანახვა? ჩვენ სანამ დავიწყებდით ეს მნიშვნელობა ყველაფერი კი გავაგებინეთ ხალხს, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ დავიწყეთ სულ თავი პირდაპირ არ გაგვიხსნია ესეთი. ჯერ დავიწყეთ ჯგუფური თერაპიების მეშვეობით, ბაღები მოვიარეთ ყველა ბაღი აბსოლუტურად ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, სადაც თამუნამ ჯგუფური აქტივობების აღმოჩენა გააკეთა, რა ხელა საჭიროება შეიძლება იყოს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში. ამ ყველა ინფორმაციას ვაწვდიდით ყველას, რომ ამის აღმოფხვრა შეიძლება ესე. და ნუ ძალიან ბევრი ტრეინინგები ტარდება, ჯერ ეგერთი ქალების ორგანიზაცია ამაში მონაწილეობას ღებულობს, ფსიქოლოგი ჩამოყავს თბილისიდან ნინო კერესელიძე და ატარებს ჯგუფურ თერაპიებს, სადაც მეც ვღებულობ მონაწილეობას, იმიტომ რომ მეც ჩვეულებრივი მშობელი ვარ, როგორც ყველა დანარჩენი. ხო და ამიტომ მე ვუღებულობ მონაწილეობას და მშობლები ვერთვებით და ძალიან ბევრ რამეს აკეთებენ, ანუ ეს არის ცნობიერის ამაღლება, ეს არის იმის მიღება, რომ ხარში შემოპირის დედა ძალიან რთულია თავიდან, ხვდით, ესე არ ხდება. ყველა მშობელს გვჭირდება დახმარება იმისთვის, რომ როგორ გავაგრძელოთ ცხოვრებაც და ქცევებიც და ყველაფერი როგორ გავაგრძელოთ ბავშვთან მიმართებაში. რა მაინტერესებს, სოფო, როგორ უნდა მოხვდეს ბავშვები თქვენთან? როგორ უნდა მოიყვანოს მშობელმა და როგორ ხდება ფინანსების ამბავი, ეგ ძალიან საინტერესოა ალბათ ყველასთვის. კი ბატონო. იმიტომ რომ ყველაფერი საბოლოო ჯამში ფინანსებთანაა დაკავშირებული, მით უმეტეს ამ ხელა სერვისის მიღება, რასაც თქვენ აწვდით თქვენს ბენეფიციარებს. კი ბატონო. არის ესე იგი, თუ ბავშვი არის უკვე სტატუსიანი, შიშიმოპირის სტატუსით, მაშინ შესაბამისად მოდის. ჩვენ აქ ვულაგებთ საბუთებს ვეუბნებით რა, როგორ, რანაირად უნდა ქონდეს. სტატუსიან ბავშვზე მაქვს ლაპარაკი კიდევ ერთხელ ვიტყვი. აბილიტაცია რეაბილიტაციის პროგრამაში შეუძლია თავისუფლად ჩაერთოს, რომელიც ჯანდაცვა დააფინანსებს და შესაბამისად ივლის ჩვენთან ცენტრში და ჩვენ, ანუ ფსიქოლოგის თაბუნას მეშვეობით გადაწყდება რა სჭირდება უფრო მეტად, რა სჭირდება ნაკლებად და შესაბამისად მიიღებს თერაპიებს. რაც შეეხება უსტატუსო ბავშვს, თუ სტატუსი არა აქვს შშმ-პირის და აქვს მაგალითად ადოსი მარტო. ეს ბავშვები ფინანსდებიან მერიის მხრიდან. აუტიზმის პროგრამაში შეუძლიათ ჩაერთონ. მოდიან ადოსის საბუთით, ანუ ადოსი არის აუტიზმის შეფასება რეალურად და ანუ აქვს თუ არა აუტიზმი მაგის დასტური. მოკლედ აუტიზმი თუ არის, ესე იგი შესაბამისი თერაპიები სჭირდება. ეს არის აუტიზმის პროგრამა, რომელიც ადგილობრივი მუნიციპალიტეტი აფინანსებს. არის ადრეულის პროგრამა, სადაც ბავშვი თუ არის 3 წლიდან 7 წლამდე სტატუსიანი ან ადოსიანი. ამ შემთხვევაში შეუძლია დაფინანსდეს, მოვიდეს და და სრულიად უფასოდ გაიაროს. კი, ეს უკვე სხვა პროგრამა ადრეულის არის ადგილზე, სახლში და ბაღში. რაც შეეხება მხოლოდ არის ძალიან ბევრი შემთხვევები მარტო მეტყველების შემთხვევა. აი მარტო მეტყველების შემთხვევას არ აფინანსებს არაფერი. იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა არც სტატუსი, არც შშმ-პირია, არც აუტისტია, არაფერი არ არის, უბრალოდ მეტყველების დარღვევა აქვს. შესაბამისად არის თვითდაფინანსებით, არ ვიცი ხა რაღაცა შეიძლება ადგილობრივი მუნიციპალიტეტი რაღაც ერთჯერადად რაღაც დაეხმაროს ეგეთი რაღაცა, ნუ სოციალურად დაუცველია და ასე შემდეგ, მაგრამ ეგ აქვს თვითონ გასარკვევი მშობელს და არა იმას. ანუ მაგ შემთხვევაში თვითონ იქდის შემთხვევაში თვითონ იხდის თანხას. ჩვენთან ერთი თერაპიის ფასი არის 25 ლარი. რა თქმა უნდა, გათვალისწინებით არის ეს 25 ლარი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის. რაც შეეხება კონსულტაციას ფსიქოლოგთან, თუ არ იციან რა აქვს ბავშვს და ანუ აინტერესებთ, რომ როგორ შეიძლება მოიქცნენ ან რაღაცა და ანუ კიდე სხვა კონსულტაციები, ჩვენთან ფასიანია, იყო უფასო, გავაკეთეთ უფასო იმისთვის, რომ ხალხს დავხმარებოდით, მაგრამ სამუდამოდ ვერ იქნებოდა ეს, რა თქმა უნდა. 60 ლარი ჯდება კონსულტაცია ფსიქოლოგთან, ასევე კონსულტაცია თუ სჭირდებათ და არ უნდათ რომ პირდაპირ დაიწყონ მეტყველება, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ შეიძლება სახლის პირობებშიც რაღაცა შეიძლებოდეს და არის ესეთი შემთხვევები. ეგ კონსულტაცია თუ სჭირდებათ მეტყველების თერაპევტთან, ძირითად მეტყველების თერაპევტთან მოდიან, რა თქმა უნდა, და ეგეც 60 ლარია მისი კონსულტაცია. დიდი მადლობა ქალბატონო სოფო მოწოდებული ინფორმაციისთვის, ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხართ. და ბოლოსკენ რო წავიდეთ უკვე, რას ეტყვით ხალხს და საზოგადოებას? რატომ არის აუცილებელი, რომ მიიღოს ესეთი ბავშვები ჩვეულებრივ და არა ისე, როგორც სამწუხაროდ ხდება ხოლმე, რომ აი როგორი ცოდვაა, ან უი საწყალი, ან რაღაცა ეგეთი კომენტარები არ ქონდეთ. ალბათ თქვენი როგორც პირადი გამოცდილებიდან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მე როგორც მშობელი ისე ვილაპარაკებ ეხა და არა როგორც რაღაცა სარეაბილიტაციო ცენტრის დამფუძნებელი. მე მინდა რომ ვთქვა როგორც მშობელი, იმიტომ რომ ჩემთვისაც როგორც ყველასთვის ძალიან რთულია, როცა იგებ რომ შენი შვილი რაღაცა პრობლემის წინაშე დგას, ნებისმიერი პრობლემა შეიძლება იყოს ეს, უკვე შფოთვავ. ეს მოდის ეს შფოთვა, მერე სტრესი, ან გადალახვა ამ ყველაფრის და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი ერთ რაღაცას, რომ პირველი რაც უნდა გაიგონ, ეს არის იმ რთულ გზას, რასაც გავდივართ. ზოგჯერ ხდება, რომ შინაგანად ვადანაშაულებთ ბავშვს. ეს ვადანაშაულებთ იმიტომ კი არა, რომ რაღაც ცნობიერი ამას შვება, ეს ქვეცნობიერი შვება ამას შიგნით გვიზის, მივხვდი, რომ მე ჩემი რთული გზას გავდივარ, იმიტომ რომ შენ ხარ ესე. არასდროს არავისი ბრალი არ არის ეს, არც ბავშვის, რა თქმა უნდა, და შესაბამისად არც მშობლის. ანუ ეს არის გზა, რომელიც უნდა გაიარო. მშვიდად, კარგად, დაკვირვებით, ბრძოლით და ყველაფერი იმის გაკეთებით, რაც შეგიძლია შენი შვილისთვის, რაც შეგიძლია. და მინდა ვთქვა, რომ ამ ყველაფრით მოდის განთავისუფლება შინაგანი და ხვდები, რომ მიღებული გყავს ისეთი, როგორიც არის. და ვსო, ყველაფერი ხდება ნათელი მზე გამოდის შენ სამყაროში და შესაბამისად ტკბები იმ ყველაფრით, რაც გაქვს, იმ შვილით, რომელიც გყავს, იმ აი ტკბობა მიდის მერე და უკვე კარგია, უკვე ყველაფერი ნათელი ხდება და მე ერთს კიდე დავამატებ, რომ ერთი რაღაცა ვისწავლე ამ ყველაფრიდან, რომ ყველა ადამიანი, ვინც კი მოდის ჩვენ ცხოვრებაში, არის ჩვენი მასწავლებელიო ესეთი. ეს არის ესეთი საიდუმლოა. ხო და ჩემი შვილი არის ყველაზე დიდი მასწავლებელი ჩემ ცხოვრებაში. ძალიან ბევრი რამე მასწავლა. აი თუ ესე შევხედავთ ამ ყველაფერს, ძალიან ბევრ რამეს ვისწავლით და ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვლება ჩვენში. მოგესალმებით თამუნა, დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში რომ მობრძანდით. გთხოვთ გვიამბოთ თავდაპირველად თქვენ შესახებ. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელსაც. მე ვარ თამარ მალაციძე, ფსიქოლოგი, ქცევის თერაპევტი, ქცევის კონსულტანტი. მეთამაშეში უკვე ვმუშაობთ და ვმუშაობ დაახლოებით ერთ წელზე მეტია უკვე რაც გაიხსნა ეს ორგანიზაცია. როგორც ამ ორგანიზაციის ფსიქოლოგი ვარ და ხელმძღვანელი, ასევე ამ მეთამაშეს თანადამფუძნებელი გახლავართ. დიდი მადლობა. კარგად. სარეაბილიტაციო ცენტრში ფსიქოლოგის როლი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როლია, რადგან ფსიქოლოგი, მე თამარ მალაციძე, პირველად მშობლებს ჩემთან ვიღებ კონსულტაციაზე, ვისმენ მათ საჭიროებებს, რა სჭირდებათ მათ შვილებს და შემდეგ კონკრეტულად ვსვავ იმ თერაპიებზე, რომლებიც უშუალოდ ბავშვისთვის არის იმ ეტაპისთვის საჭირო მისი განვითარებისთვის იქნება ეს სოციალური ურთიერთობების ჩამოყალიბებისთვის, კოგნიტური უნარების განვითარებაში თუ მაგალითად თვითმოვლის უნარების განვითარებაში. როგორია ფსიქოლოგის ყოველდღიური საქმიანობა ცენტრში? ანუ რას აკეთებთ ხოლმე დღის განმავლობაში? ჩემი ყოველდღიური საქმიანობა არის ის, რომ თითქმის ყოველდღიური შეხვედრები მაქვს მშობლებთან. როგორც მოგახსენეთ, ვისმენ მათ საჭიროებებს. შემდეგ თუ შეფასება არის საჭირო და ხშირ შემთხვევაში არის საჭირო, ვაფასებ ბავშვს. ამის შემდეგ ვუწერ ინდივიდუალურ პროგრამას, რითი მეშვეობითაც უშუალოდ შემდეგ თერაპიებზე თერაპევტები ხელმძღვანელობენ და მაქვს კონკრეტული დღეები, როდესაც თერაპიებზე ვესწრები თერაპევტებს და. უშუალოდ ადგილზე ვუწევ სუპერვიზიას თუ როგორ უნდა იმუშაონ ბავშვთან, რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა იხელმძღვანელონ უშუალოდ ჩემს მიერ დაწერილ პროგრამებით. ასევე არის ხოლმე მაგალითად ქცევის სირთულეები აუტიზმის მქონე ბავშვს ან არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ინტელექტუალური შეფერხების მქონე ბავშვს შეიძლება ქონდეს ქცევის დარღვევა და ვთქვათ, როგორ უნდა იმუშაოს კონკრეტული ქცევაზე თერაპევტმა და ასე ვთქვათ, მუდმივი კომუნიკაცია აქვს ფსიქოლოგს როგორც მშობლებთან, ბავშვებთან და მუდმივად თერაპევტებთან. ასევე გვაქვს ხოლმე ყოველ კვირაში ერთხელ ვეძახით ჩვენ ქეისის განხილვებს, სადაც ვიკრიბებით ყველა თერაპევტი და ვის რომელ ბავშვთან რა საჭიროებები გვაქვს, რა გვჭირდება, რაში გვჭირდება ვთქვათ დახმარება, რა ბარიერებს ვაწყდებით, ამას უშუალოდ გუნდურად განვიხილავთ და ვეძებთ გზებს თუ ესა და ის პრობლემა როგორ უნდა გადავჭრათ ერთობლივად. მადლობა. ანუ რა პრობლემებით მოდიან ძირითადად მშობლები და აი რას ეტყვით დაუშვათ მშობლებს? ანუ რა შემთხვევაშია საყურადღებო ბავშვისთვის და რა შემთხვევაში უნდა მოვიყვანოთ აქ? ანუ ნახეთ როგორ რაღაც არის 2 წლიდან დაახლოებით აი მშობელმა უკვე შეიძლება რაღაცებს მიაქციოს ყურადღება. თუ რაღაცა ცოტა ოდნავ მაინც პროცენტულად ეჭვი ეპარება რაღაცაში, ხო? თავის შვილის ანდაც თუნდაც სტერეოტიპულ ქმედებებში, ის რომ მაგალითად ვერ კონტაქტობს თავის თანატოლებთან, მოტორული, ანუ ნატიფი მოტორიკა, მსხვილი მოტორიკა თუ ისე არ ვითარდება და ასაკის შესაბამისად სიტყვებს ვერ ამბობს ასაკის შესაბამისად, რაც ვთქვათ იმ ასაკში მოეთხოვება ბავშვს. აქ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან კარგი არის ადრეულ ასაკშივე მივაქციოთ ყურადღება და მივიყვანოთ სპეციალისტთან და არ უნდა დაველოდოთ მაგალითად დროს, რომ რაღაცებს გამოასწორებს ბავშვი, რაღაცას თავისით გააკეთებს, ეს არის უბრალოდ დროის გადავადება, დაგვიანება, რაც შემდეგ ბავშვის განვითარებაზე ისახება ხოლმე ძალიან ცუდად. აი მაგალითად რო ავიღოთ, ხო, ჯობია რომ სპეციალისტთან თუ მშობელს რაღაცა ეჭვი გაუჩნდა 2 წლის ასაკშივე მოიყვანოს და არ დაელოდოს არაფერს, იმიტომ რომ ჩვენთვისაც სპეციალისტებისთვის ცოტა რთულია, როდესაც დაგვიანებულ ასაკში მოყავთ ხოლმე ბავშვი, ეს შეიძლება იყოს 7 წლის ასაკში, 8 წლის, 9 წლის, სადაც შემდეგ რაღაცეების აღმოფხვრა, რაღაცების ჩანაცვლება უკვე ცოტა ძალიან რთულია როგორც ბავშვისთვის, ისე მშობლისთვის და აგრეთვე სპეციალისტისთვისაც. ძირითადი პრობლემა მაინც ვფიქრობ იქედან მოდის, რომ მშობლებს უჭირთ პირველ რიგში ბავშვის პრობლემის მიღება. ძირითადად არის ის, რომ არ აღიარებით, ჩემი პირადი სუბიექტური აზრით, ღუპავენ ბავშვს და იღუპავენ თავიანთ მომავალსაც. ჯობია, რომ თავის დროზე რაღაცები ვაღიაროთ, რაღაცები გავაანალიზოთ და არ დავდგეთ რაღაცა სავალალო მდგომარეობამდე და არ ჩავებღაუჭოთ მაგალითად იმებს, რომ მისმა მამამ ან ბებიამ ბავშვის ან უშუალოდ დედამ ლაპარაკი დაიწყო გვიან 5 წლის, 4 წლის ასაკში. ანუ საუბრის დაწყებას გენეტიკასთან საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს და როდესაც ეხა 4 და 5 წლის ბავშვი ვერ საუბრობს და მხოლოდ შემოიფარგლება ერთსიტყვიანი წინადადებები და ლექსიკონის მარაგი არ აქვს იმხელა რამხელაც უნდა ქონდეს და ჟესტიკულაციას მიმართვას დახმარებით, ეს უკვე არის პრობლემა და სადაც უნდა აუცილებლად უნდა მიმართო სპეციალისტს. კი, აი მე ხშირად გამიგია, რომ ბავშვებისთვის უთქვავთ, რომ აი იმანაც გვიან დაიწყო ლაპარაკი და არა უშავს დაიწყებს და მთავარია ხო სიტყვებს ამბობს. ანუ სიტყვების თქმაც რო ჩამოვყალიბდეთ, მოკლედ არ არის ის, რომ არა, ასაკობრივად აქვს თავისი, ესე რომ ვთქვათ, ნორმა, რომ ბავშვი მაგალითად 5 წლის ასაკში ერთსიტყვიან წინადადებით არ უნდა ლაპარაკობდეს, ის ჩვეულებრივ წინადადებას თან, ანუ უნდა აწყობდეს, გამართულად უნდა საუბრობდეს და უცხო პირისთვის, აი მე მშობელი ვარ და მისმის რასაც საუბრობს, მაგრამ თქვენ კი მშობელი ხართ და რასაც ბავშვი საუბრობს, კი იგებთ, მაგრამ უცხო ადამიანი როდესაც ვერ იგებს, ეს უკვე პრობლემა არის. და აგრეთვე კიდე პრობლემა არის ხოლმე, ჩემი აზრია ისიც, რომ დამახინჯებულად საუბარი, როდესაც დამახინჯებულად საუბრობს, საერთოდ არ მიმაჩნია, რომ ეს არის სისაყვარლე. და ანუ ამ სისაყვარლესაც თავისი დრო და თავისი ასაკი აქვს. არ შეიძლება ვთქვათ 3, 4, 5 წლის ბავშვი უკვე დამახინჯებულად და ყველა ასოს უკვე გამართულად უნდა საუბრობდეს და როდესაც ამახინჯებს, ეს საერთოდ არ არის სისაყვარლე, ეს უბრალოდ არის პრობლემა. საერთოდ არ არის ეს სისაყვარლე და ქცევის არევაც ბავშვებისთვის, ხო, გამომდინარეობს აქედან. ძირითადად ქცევის დარღვევას, რასაც ვეძახით, ხო, საიდან მომდინარეობს? იქიდან მომდინარეობს, რომ ბავშვი როდესაც ვერ აგებინებს თუნდაც მშობელს, თუნდაც ბაღის პედაგოგს, ან სკოლის მასწავლებლებს, ან თანატოლს, აქედან მომდინარეობს უკვე მისი აგრესიაც, ხო, აგრესია, რომელიც გადადის მერე სხვადასხვა გამოხატულ ქცევებში. შეიძლება იყოს, ვთქვათ, თვითდამაზიანებელი ქცევა, სხვისი დამაზიანებელი ქცევა, ძირს გაწოლები, რასაც ვეძახით ტანტრუმს. ხო, ეს ყველაფერი მომდინარეობს იქიდან, რომ ბავშვი ვერ გვაგებინებს იმ კონკრეტულ მომენტში, რა სურს მას და ბავშვის ამ დონეზე გაღიზიანებას, ხო, მერე შემდეგ ვთქვათ, სკოლაში რომ მიდის, შეიძლება ამ მხრივ ბულინგის მსხვერპლი გახდეს იმით, რომ გაიაზრებს, რომ თავის თანატოლები საუბრობენ ჩვეულებრივად და გამოთქვავენ ნებისმიერ სიტყვას და აწყობენ წინადადებას, ამან შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ სკოლაში ვთქვათ, საგაკვეთილო პროცესს ჩამორჩეს და შეიძლება გაკვეთილი იცოდეს, მაგრამ უბრალოდ იმიტომ არ თქვას, რომ არ უნდა რომ დაცინვის ობიექტი გახდეს სხვების მიერ. კარგით. რა მეთოდებს იყენებთ ინდივიდუალურ თუ ჯგუფურ თერაპიებით მუშაობთ, ანუ როგორ ხდება? ჩვენ გვაქვს ორივე. ჯგუფური თერაპიებიც გვაქვს და ინდივიდუალური თერაპიები გვაქვს. აქ გვაქვს ცენტრში უშუალოდ გვაქვს ქცევის თერაპია, აკადემიური თერაპია, მეტყველების თერაპია და ჯგუფური ფსიქოთერაპია. ჯგუფურ ფსიქოთერაპიას უშუალოდ მე ვხელმძღვანელობ და ჯგუფურ თერაპიებს უშუალოდ მე ვატარებ. ყველა თერაპიას ყავს თავისი სუპერვიზორი, აკადემიურს ყავს თავისი ხელმძღვანელი, რომელიც ისე ხელმძღვანელობს, როგორც მაგალითად მე ვხელმძღვანელობ, აგრეთვე მეტყველებასაც და ქცევის სუპერვიზორი გახლავთ მე. ცენტრს აქვს ესე რომ ვთქვათ, სექტემბრიდან სიახლეები და დავამატეთ ფიზიკური თერაპია და ვერთვებით ჯანდაცვის პროგრამაში აბილიტაცია რეაბილიტაციის კუთხით. ასევე გვექნება, ძალიან ვამაყობთ ამით, გურიის ტერიტორიაზე, როგორც ვიცით, არსად არ არის სენსორული თერაპევტი, სენსორული სპეციალისტი გვეყოლება და ასევე გვექნება კვების თერაპია. აგრეთვე კვების თერაპიაც გურიაში, როგორც ვიცით, არ არის არსად და იქნება ჩვენ ხატაურში. ეს ორი, მე ვფიქრობ, ძალიან დიდი სიახლეა გურიის მოსახლეობისთვის, არა მარტო ჩოხატაურის მოსახლეობისთვის. თან ძალიან სასიამოვნო სიახლე, იმიტომ რომ ჩოხატაურში არ იყო მსგავსი ტიპის პროგრამები და უწევდათ მშობლებს სხვა ქალაქებში წაყვანა ბავშვების. და დიახ, გეთანხმებით მაგაში და აგრეთვე დავამატებ, რომ ყავს ადოსის სპეციალისტი, რომელიც უშუალოდ აფასებს ბავშვს და დიაგნოზს სვავს, მაგალითად ბავშვი არის აუტისტური სპექტრის თუ არ არის აუტისტური სპექტრის, ესეც ადგილზე კვლევს და ჩვენმა ცენტრმა გაითვალისწინა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან რთული არის მშობლისთვის, მაგალითად ქუთაისში ან ბათუმში გადაადგილება, შემდეგ ჩვენი ბავშვები იღლებიან და ისეთი რესურსულები აღარ არიან ადგილზე, რომ მიდიან, როგორც მაგალითად ეხა ჩაისუბნიდან რო ჩამოვიდეს ჩვენთან ბავშვი, ხო, ძალიან დიდი მანძილია ქუთაისში ჩახვიდე, შემდეგ იქ რიგში იდგე, დაელოდო და შეხვიდე სპეციალისტთან, როგორც ფინანსურად უფრო დიდი, კი, ფინანსური და ფიზიკური რესურსი ძალიან და კი, ორივე ძალიან დიდია მშობლისთვის. აი ბოლოს რას ურჩევდით ოჯახებს, რომლებსაც აქვთ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვები ყავთ? საკუთარი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა ის, რომ როგორც ვთქვათ, სპეციალისტი ვარ მე და ქცევის კუთხით, ხო, აგრეთვე მყავს შიშულპირი ძმა და ვიცი სახლში რა შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება რაღაცები რო გააკეთო, იმიტომ რომ როდესაც რაღაცებს საკუთარ თავზე გამოცდი, უფრო ძალიან მარტივი არის, მაგალითად ჩემთვის იმ მშობლის მდგომარეობა გავიგო, რა მდგომარეობაშიც. ის იმყოფება თუნდაც საზოგადოების მხრიდან, თუნდაც ოჯახის წევრების მხრიდან და თუნდაც როგორი ესე რომ ვთქვათ, თვით გვაქვთ ხოლმე თავიანთი თავის მიმართ დანაშაულის შეგრძნება, რომ აი რატომ მე, რამე ხო არ დავაშავე მე, რამე ხო არ დავაკელი ბავშვს. არა, რაც უფრო ჩვეულებრივად მოიქცევით სახლში და მიიღებთ მის დიაგნოზს, ბევრად გაგიმარტივდებათ თქვენ შვილებთან თუ ახლობლებთან ურთიერთობა. მოექცეთ ისე, როგორც ტიპურ განვითარების ბავშვს, მოსთხოვეთ ყველაფერი ისე, როგორც ვთქვათ, მოსთხოვდით ტიპური განვითარების ბავშვს, ან ვთქვათ, როგორც შეიძლება მეორე ბავშვს თხოვდით ყველაფერს, ანალოგიურად გაკეთეთ, უბრალოდ ჩემი რჩევა იქნება კიდე, რომ აუცილებელი არის მოთმინება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ მოთმინება, იმიტომ რომ თუ მოითმენთ, ასე რომ ვთქვათ, მოიგებთ მაგ კუთხით, რომ აი შემიძლია ვთქვა, რომ ჩემ ძმას, რომელსაც გადაადგილება უჭირს და დახმარება სჭირდება და ასევე ინტელექტუალური შეფერხებაც აქვს, ერთ წელზე მეტ ხანს ვასწავლიდი საჭირო ოთახში თვითმოვლის უნარების გამომუშავებას. ეს რაღაცა ერთი კუთხით რო შევხედოთ, თითქოს ძალიან მარტივი პროცედურა არის, ხო? თუნდაც ხელის დაბანა, მარტო ბანაობა, მარტო კვება, ამას ყველაფერს სჭირდება მოთმინება, შრომა და რაც მთავარია ბავშვის გამხნევება და გვერდში დგომა და ეს რომ მოდი ეხა მე ერთ კვირაში თუნდაც საჭირო ოთახის უნარს გამოვმუშავებ, ან თუნდაც ჰიგიენას ვასწავლი ჩაცმას გახდას, ეს ყველაფერი ესე მარტივად არ არის და მხოლოდ და მხოლოდ თერაპევტზე დაყრდნობილი არ უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ თერაპია არის დაახლოებით ერთ საათიანი, ხო? ერთი საათის შემდეგ 23 საათი შენთან არის შვილი და ძალისხმევა არ უნდა დაიშურო იმ მხრივ და მხოლოდ თერაპევტზე არ უნდა გადააბრალო ის, რომ აი თერაპევტმა ვერ ასწავლა რაღაცები. თერაპევტები, რა თქმა უნდა, ჩვენ თერაპევტები მაქსიმუმს ვდებთ თითოეულ ბავშვში, მაგრამ ამ ყველაფრის სწავლება სახლში თუ არ გაგრძელდა, არაფერი არ გამოდის და კიდე ერთი ჩემი თხოვნა იქნება ის, რომ სახლში, ასე რომ ვთქვათ, ბავშვებს სული არ უნდა ამოვხატოთ სწავლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩავთვალოთ, რომ თერაპიებზე სიარული ეს არის იგივე, რომ ჩვენ სამსახურში დავდივართ, იგივე შრომას დებს ბავშვი, ცოტა ძალიან რთულია ბავშვისთვის წავიდეს ბაღში, შემდეგ თერაპიებზე წავიდეს და მერე მოვიდეს სახლში და მშობელმა ისევ ამეცადინოს. ცოტა ხანი უნდა დავანებოთ ბავშვებს თავის სწავლის მხრივ, დავასვენოთ და ძირითადად ჩემი რჩევა იქნება მეცადინეობას დავანებოთ სახლში თავი და ეს იყოს მეცადინეობა თამაშის კუთხით, იმიტომ რომ ინტერნეტში შეგვიძლია ძალიან ბევრი რამე მოვიძიოთ, როგორ შეიძლება თამაშთან ერთად უამრავი რაღაცა ვასწავლოთ ბავშვს. აი ძალიან დიდ გზას გადის, რა თქმა უნდა, როგორც ექიმები, ასევე მშობლები, ოჯახის წევრები და აი ამ დროს საზოგადოების დამოკიდებულებას ვფიქრობ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საზოგადოება, მე ვთვლი, რომ ეხლა ჩემი ძმა არის 22 წლის და აი რო გადავხედოთ ხო 22 წლის წინ საერთოდ არ იყო ცნობიერება შშმ პირის მიმართ და იყო ოჯახებიდან სახლში დამალვები, არ გამოყავდათ საზოგადოებაში, იყო ვთქვათ ხთითის გაშვერვები, რომ აი რაღაცა ის საცოდავი მიზერით რო გიყურებენ და რაღაცები, ეს ყველაფერი ჩემ ძმასთან ერთად გამოვლილი მაქვს, ის კი არა არ დამევიწყდება არასდროს. ჩემი ძმა იყო 5 წლის, ეკლესიიდან გამოვდიოდით და მოხუცი ქალბატონი მობრძანდა, რომელმაც მითხრა, რომ საერთოდ რატო გავაჩინე ჩემი შვილი ეგონა, ანუ იმდენად არ ქონდა საზოგადოებას მიმღებლობა, რომ ერჩინა, რომ რაღაცა ოჯახში ჩაგეკეტა, რაღაცა არ გამოგეყვანა და ეს დამალულები ყოფილიყვნენ, ხო და ეხლა რო შევხედოთ, ხო, აი სკოლებს, ბაღებს, საზოგადოებას. თვითცნობიერება უფრო ამაღლებული არის ამ კუთხით. ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ოჯახები უკვე აღარ მალავენ და ჩვეულებრივად გადაადგილდებიან, სადაც უნდათ იქ დაყავთ შვილები. რაც უფრო მეტად თქვენ შვილებს ჩართავთ საზოგადოებაში, მით უფრო საზოგადოებისთვის იქნებიან ეს ბავშვები მიღებული წევრები და ის შშმ-პირი ბავშვიც უფრო სრულყოფილად იგრძნობს საზოგადოების წინაშე თავს, ვიდრე ის, რომ სკოლაში არ ატარო, ბაღში არ ატარო, ვთქვათ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში არ აიყვანო, რაღაცა ღონისძიებებზე არ წაიყვანო, იმიტომ რომ იმ ბავშვს შეიძლება იმ დროს ქცევა ქონდეს, იმ დროს შეიძლება რაღაცა გააფუჭოს. სხვანაირად ხო, თუ არ გამოიყვანეთ გარეთ, თუ ყველა ღონისძიებაზე არ ვატარეთ, ეს იქნება ზეიმები, კონცერტები თუ რაღაც, ანუ ბავშვს ვერასდროს ვერ ისწავლის იმ ადგილას, როგორ უნდა მოიქცეს და რა უნდა გაკეთოს. აგრეთვე პარკებში და სკვერებში ხო აი რატო არ უნდა წავიყვანო, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება საქანელი ააყენოს, ხო მშობელი რისთვის არის, რომ მივიდეს და იქვე ადგილზე უფრო ჯობია, რომ ბავშვს დაანახო, რომელი ქცევა არის საზოგადოებისთვის მისაღები და რომელი ქცევა არ არის საზოგადოებისთვის მისაღები, ხო? სახლში გამოკეტილმა ბავშვმა სულ არ იცის, როგორ უნდა დადგეს რიგში, როგორ უნდა მოითხოვოს აფთიაქში, ვთქვათ, რა იყიდება მაღაზიაში კონკრეტულად რა უნდა იყიდოს, ხო? ეს ყველაფერი უშუალოდ მშობელმა თუ არ ასწავლა, ხო? სხვანაირად ვერასოდეს ვერ გახდება საზოგადოებისთვის სრულყოფილი წევრი. მხოლოდ თერაპიებზე სკოლაში და ბაღში სიარული არ ხდის ჩემი აზრით ბავშვს საზოგადოების სრულყოფილ წევრად თავს ნამდვილად ვერ აგრძნობინებს. კი, მაგაში გეთანხმებით. ოჯახის და საზოგადოების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და სწორი ჩართულობა, რა თქმა უნდა, მანდაც ეგეც დასაკმაყოფილებელი. კი, იმიტომ რომ ანუ მესმის ძალიან რთული ასატანი არის მშობლისთვის მზერა, თითის გამოშერვა, ანუ შენი ბავშვი გააჩერე, რატო ხმაურობს, ანუ მშობლები იმისთვის ვართ, რომ ჩვენი ბავშვების მაგივრად გავცეთ პასუხი და აქ სამარცხვინო და დასამალი, ხო, ნამდვილად არაფერი არ არის და არც ბოდიშის მოსახდელი არავისთან არაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ რომ ესმოდეს, მე მაქვს ხოლმე პასუხი, რომ ესმოდეს, ამას არ გააკეთებდა და ეხლა რა თქმა უნდა, ჩემს მიმართ, როდესაც თბილისში მუშაობდი, ყოფილა ეს თვითდამაზიანებელი ქცევები, ბავშვს ბავშვობს ყავარ ნაცევი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა მშობელს უნდა მოვთხოვოთ ამაზე პასუხი. ჩვენ სპეციალისტებმა ზუსტად ვიცით, რომ როდესაც ამ სფეროში მოვდივართ, წინ რა შეიძლება გველოდებოდეს, ხო? როდესაც და სულ მაქვს ხოლმე ჩემს თერაპევტებთანაც საუბარი, რომ როდესაც გაიაზრებ იმას, რომ თუ ბავშვმა შემოგარტყა ან რამე გესროლა, ან რამე დაგიზიანა, ან რაიმე ნივთი გაგიტეხა, ხო? იმ წამს გაიფიქრე, რომ ესმოდეს, ამას არ გააკეთებდა და ესე უფრო დიდ შედეგებზე გავალთ ყოველთვის, ვიდრე ის, რომ რაღაცა მშობელს მოთხოვთ ამაზე პასუხები. წარმატებებს გისურვებთ. მადლობათ თქვენც. ნახვამდის. ეს იყო ჩვენი საუბარი ფსიქოსარეაბილიტაციო ცენტრის მეთამაშეს გუნდის წარმომადგენლებთან. როგორც დავრწმუნდით, აქ მხოლოდ სარეაბილიტაციო პროცესი არ ხდება, აქ იბადება ურთიერთგაგება, ნდობა და ახალი შესაძლებლობები ადამიანებისათვის. იმ ადამიანებისათვის, რომლებსაც ძალიან სჭირდებათ საზოგადოების გვერდზე დგომა და დახმარება. მენეჯერისა და ფსიქოლოგის პასუხებიდან ნათლად ჩანს, რომ მეთამაშე არის სივრცე, სადაც პროფესიონალიზმი და სითბო ერთმანეთს ერწყმის. გისურვებთ, რომ თითოეულ თქვენგანს გქონოდეთ მეტი თანადგომა, მხარდაჭერა და ყურადღება ერთმანეთის მიმართ. თქვენ უსმენდით შოხატაურის სათემო რადიოს. მადლობა, რომ ჩვენთან იყავით. მომავალშიც საინტერესო გადაცემებს შემოგთავაზებთ. კარგად ბრძანდებოდეთ..